მომხრევარ მაგალითად რომ ძალიან განვითარდეს ჩვენი ძველი სახეობების სპორტის და პირველ რიგში და ეს მეგრელებს კარგად გესმით ცხენოსნობა მეც ვარ ყოფილი ცხენოსანი ასე ვთქვათ და ძალიან მიყვარდა ჯირითობა და ეს არის ის რაც აღარ არსებობს თბილისში იპოდრომი უკვე პრაქტიკულად აღარ არსებობს და განადგურებული არის ნამდვილი იპოდრომი აქ უნდა დაარსდეს და ამაზე მე ვიმუშავებ პირადად უნდა დაარსდეს ისეთი იპოდრომი რომელიც იქნება საერთაშორისო დონის და რომელზეც ჩამოვლენ რომლისთვისაც ჩამოვლენ ყველანი და პირველ რიგში აფხაზები და მეგრელები იქ იქნებიან შეჯიბრში და იქ იქნებიან გაერთიანებულები ესეც არის ერთ-ერთი გზა და მრავალი ასეთი ინიციატივა იდეები შეიძლება შემოტანილ იყოს თუ გვინდა ჩვენ ნამდვილად განვითარება და მესამე და ალბათ მთავარი გამთლიანება და ამაზე მე მინდა აქ გითხრათ ის რომ სამეგრელო არის გამთლიანების გზა ჩვენ არა გვაქვს სხვა გამთლიანების გზა თქვენ ახართ ის მთავარი გზა რომლითაც უნდა შემოვიერთოთ და შემოვირიგოთ აფხაზეთი და ჩვენ პრეზიდენტი პირველ რიგში არის მთავარი კონსტიტუციით დამცველი აფხაზური ენის აფხაზური იდენტობის და დღეს უკვე იმ მდგომარეობაში როგორიც არის დღეს აფხაზეთი მთავარი დამცველი აფხაზეთის გადარჩენის დემოგრაფიულად იქნება თუ სხვა ფორმით და ჩვენ ამაზე ერთად უნდა ნამდვილად ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ვალი, ჩვენ წარსულის მიმართ და ჩვენ მომავალის მიმართ.